ახლა უნდა გადავიღო ბინა საბურთალოზე, მიხეილ ასათიანის ქუჩაზე და ეს ბინა უნდა გადავღო ესეთი ადამიანების, ვიდაც აქვს ამის საშუალება, რომ ასეთ ლოკაციაზე იყიდოთ ბინა და ესეთები ნუ შეწუხდებით კომენტარებში, მე რაღაცა უწუნებთ ხოლმე, რომ ძვირია და გერმანიაში ვიყიდი და ეს. რა თქმა უნდა ძვირია საბურთალოზე ბინები, აი ნახეთ როგორი, ესე იგი ახალი კორპუსია დაახლოებით 17 წელს აშენებული, ულტრა რემონტში. აი ეს არის მისაღები და ასე ვთქვათ სტუდიო დიდი. აქ ხა შუქი არ ინთება რომ ბოლომდე გამოვაჩინოთ სამზარეულო, ნუ ყველაფერი რა თქმა უნდა ულტრა რემონტში და მოწყობილია. აქ ესეთი რაღაც სათავსოს მსგავსი ოთახია, რომელიც შეგიძლიათ როგორც საბავშვო, ასე ვთქვათ, ოთახი ისე გამოიყენოთ. ბინა ჯამში არის 110 კვადრატული, ეხლა მოდით გაგათვალიერებინებთ. ესეთი კარიდორია, აქ არის, ანუ ცალკეა ტუალეტი, ცალკეა აბაზანა, თუმცა აბაზანაშიც არის დამონტაჟებული უნიტაზი კიდე რა, ანუ ერთი გაერთიანებული, ერთი ცალკე კიდე ტუალეტი არის. აი აქ არის საძინებელი ერთი, აქედან გადიხარ აივანზე და აქ არის მეორე საძინებელი და რა თქმა უნდა აქედანაც გადიხარ აივანზე რა. ანუ თითქმის ყველა ოთახიდან გადიხარ აივანზე. ხო, აი აქ არის კიდევ ერთი ესეთი კუთხე. რავი, აქ ისინი რა ვიცი, საბავშვო სათავსო ან რაღაც ეგეთი, ანუ გამოიყენო საკმაოდ დიდი ფართია. დიდი ბინა, მოკლედ ძალიან. არა, არ უნდა, არა, ჩანს, კარგად. ძალიან მაგარი ბინაა, ძალიან მაგარ რემონტში, ახალი მყარი კორპუსი. ეს არის ასათიანის 14 ნომერში, საბურთალოზე. რავი, დანარჩენი ხა დეტალებზე დამირეკეთ და დავილაპარაკოთ. ფასს რაც შეეხება 2500 დოლარი კვადრატული, რეალურ კლიენტთან ადგილზე რაღაცას დავილაპარაკებთ. ბონუსის გამოვიდე. აი, კონდიცირებაა სახლში, კონდიციონერები აყენია და ცენტრალური გათბობა თავისთავად. აი, ხა აივანზეც გავალ აქედან, ანუ აქედანაც გადიხარ სამზარეულოს მხრიდან აივანზე და საძინებლებიდანაც ორივედან გადიხარ აივანზე რა, ესეთი კარგი აივანია, წყნარი უბანია, ეს არ არის, ანუ ზედ მთავარ გზაზე, სიმშვიდეა, გამწვანება არის, ჰაერია და ძალიან კარგი ადგილია. ეკლესია აქვს ჩვენს. ხო. ხო, კიდე დამოვიწყდა მეთქვა, რომ 200 მეტრში არის მეტრო დელისი აქედან რა. ძალიან ესეთი მაგარი ლოკაციაა რა, აი ძალიან ყველანაირად მოსახერხებელი. გინდა სტუდენტებისთვის რა და რავი, ძალიან მაგარი გაქირავებით კიდე ძალიან მაგრად გაქირავდება რა. ეს ბინა, რავი, ძალიან მაგარ ფასში თან. ანუ შეგიძლიათ ბანკითაც აიღოთ და გააქირავოთ, ის ქირა გაისტუმრებს ამ ბინას, მინდა გითხრათ..